გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 5 ივლისამდე საქართველოს ცალკეულ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. დასავლეთ საქართველოს დაბლობში ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში +29-+34 გრადუსი იქნება. 3 ივლისს შაბათს ფოთში ჰაერის ტემპერატურა დღისით +30-+32 გრადუსი, ღამით +23-+25 გრადუსი იქნება. დღეუნალე ქოჩა ივლის დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმას უნდა ველოდოთ. 4 ივლისს კვირას ფოთში ჰაერის ტემპერატურა დღისით +24-+26 გრადუსი, ხოლო ღამით +21-+23 გრადუსი იქნება. დღე ცვალებადი ღრუბლიანობით ჩაივლის. 5 ივლისს ორშაბათს ფოთში ჰაერის ტემპერატურა დღისით +24-+26 გრადუსი, ხოლო ღამით +20-+21 გრადუსი იქნება. დღეუნალე ქოჩა ივლის დღის დასაწყისში ხანმოკლე წვიმას უნდა ველოდოთ.